მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიყოფებით აროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო და შეიძლება დავეხმარო ოშოძენ ტაროც. Და საუბარი მექნება ადამიანზე, ქალბატონზე, რომელიც რაღაცნაირად მარტო გრძნობს თავს. Რომელიც მარტო გრძნობს თავს. Აბა ვნახოთ, რაში მდგომარეობს ეს მისი აი ესეთი სულიერი მარტოობა, რატომ აქვს აი ეს შეგრძნება, ვნახოთ აბა. Ნახოთ, შევხედოთ, შევხედოთ. Როცა ადამიანის სულზე ვსაუბრობ, ძალიან კარგად მცემს ამაზე პასუხს ოშოძენ ტარო. Ჯერ შევეკითხოთ აბა. Ამ ადამიანის, ანუ თქვენი, ვინც ვისაც მიგაჩნიათ, რომ დაუშვათ მარტო გრძნობთ თავს, მარტო ხართ, ну, ფაქტიურად შეგიძლიათ, რომ მეგობრებში გახვიდეთ, გამოხვიდეთ საზოგადოებაში, მაგრამ მაინც მარტო ხართ რაღაცნაირად, აი ვერ გივცებთ ვერავინ აი ამ მარტოობას. Აბა ნახოთ, როგორ ხედავთ. გამოცდილების მიღება. საკმაოდ მწარე, საკმაოდ მდიდარი გამოცდილების ადამიანი ხართ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ გამოცდილებამ თქვენ უფრო აი ამ შემთხვევაში მინდა ვიხმარო ეს სიტყვა, აგიფორჩხლათ გრძნობები. რაღაცნაირად გაგაღიზიანათ ამ გამოცდილებებმა, კი არ დაგაბრძენათ. Ну, რა თქმა უნდა, თავისებური სიბრძნე შეგძინათ, მაგრამ თითოეული განსაცდელის გახსენება თქვენ რაღაცნაირად გაღიზიანებთ, იმიტომ რომ თქვენ იყავით მონაწილე აი იმ განსაცდელებში, როგორც ერთი რიგითი მსახიობი. ჩვენ ხომ მსახიობები ვართ, ხომ არ დაგავიწყდათ? ჩვენ ვართ მსახიობები ამ დიდ სპექტაკლში, რასაც ცხოვრება ქვია. ზოგჯერ ისეთ როლში აღმოჩნდებით ხოლმე, რომ შემდეგ წლები როგავა, ჩვენ თავზე ნერვები გვეშლება, რომ რატომ შევასრულე ეს როლი, როცა ჩემი არ იყო. იცით, ჩვენზე არ არის დამოკიდებული. ზოგჯერ ცხოვრება, როგორც რეჟისორი, მკაცრი რეჟისორი იძულებულს ხვდის, რომ ვითამაშოთ ესა თუ ის როლი, გვინდა თუ არ გვინდა. ან და შეიძლება ზოგჯერ ჩვენი ნებითაც კი ვითამაშოთ. Რაღაც აი ესეთი შეიძლება ისეთი ცდუნება იყოს, რაღაც აი სიტუაციები შეიძლება შეიქმნას ისეთი, რომ ჩვენ ვითამაშოთ აი ჩვენთვის ჩვენი სულის შეუფერებელი რაღაცა როლი. Რომელიც რო გავა მრავალი წელი, ხო, მე ძალიან გვაწუხებს. გვაწუხებს, მაგრამ აქაც არის გამოსავალი და გეტყვით ამას. Რა გამოსავალია? Მოკლედ აქ ჩანს ადამიანი გამოცდილებების საკმაოდ. Ძალიან ისეთი, როგორ გამოცდილებების იცით, აი ერთი გამოცდილება რომ თავდება და მე ტკივილს რო დაგიტოვებთ და რო ფიქრობთ, რომ ეს ჩემი არ იყო და ეს რატომ მივიღე ამაში მონაწილეობა. Კარგით, ნახოთ აბა. Ეს არის ცეცხლის ნიშანი და დატოვა თქვენში რაღაც ისეთი ცეცხლოვანი ენერგეტიკული ბლოკი. შეიძლება ასეთი ბლოკები გქონდეთ თქვენ ძალიან ბევრი სხვადასხვა ენერგეტიკულ არხებზე. Ხო, შემდეგ როგორ მფარველობთ თქვენ სამყარო? აქ მინდა შევეკითხო აი ამას, ამ დასტას, როგორ მფარველობთ თქვენ სამყარო? Თქვენ ადამიანს, რომელმაც მიიღეთ რაღაც ისეთ როლებში მონაწილეობა, რომელიც თქვენი არ იყო, იძულებით თუ ნებით. ნახოთ, როგორ გვარავთ თქვენ სამყარო და როგორ გიცავთ. Თქვენ ღებულობთ დიდი მორჩილებით და დიდი მადლიერებით სამყაროდან დახმარებას. ნებისმიერ მადლს, რაც მოდის მისგან. ეხლა უკვე ხართ აი ისეთ ჭკუაზე, რომ ნებისმიერ მადლს, ნებისმიერ სიკეთეს თქვენ ძალიან აფასებთ. ეხლა ისეთი სიტუაცია გაქვთ, რომ უფრო ჭარბობს თქვენში აი ეს ფიქრები, იცით, ფიქრები მოდის და ეს ფიქრები გამძიმებთ. მაგრამ ეს შეგიძლიათ დააღწიოთ თავი ამ ფიქრებს. თქვენ შეგიძლიათ. ადამიანის შეუძლებელი არაფერი არ არსებობს. კი, აი ნახეთ, თქვენ ჩახართ აქ როგორც გაძლიერებული, როგორც მაგი საკუთარ თავზე. საკუთარ თავს უნდა უთხრათ. ვღებულობ ამ ჩემს ნებისმიერ შეცდომას, ვღებულობ, ვაცნობიერებ და ვპატიობ ჩემ თავს. რამდენადაც ვაცნობიერებ მე უკვე. მე ვაცნობიერებ ვინანიებ სამყაროს წინაშე, ვინანიებ საკუთარი თავის წინაშე, ვაცნობიერებ და ბოდიშს ვეუნები ყველას.
ვისთვისაც ცუდი გამიკეთებია და პირველში ჩემი თავის ჩემ თავს ვხდი ბოდიშ რომ მე ჩემ თავს გავუკეთე აი ეს და ვპატიობ ჩემ თავს და ვუშვებ ჩემგან რამდენადაც მე ვაცნობიერებ მე ყველაფერს ვგრძნობ ამ ცოდვის ამ ნაბიჯის სიმძიმეს ამ ნაბიჯის სისაძაგლეს ვგრძნობ ეს არისო ჩემი სულისთვის ეს იყო ამის გამო შეგიძლიათ ესაუბროთ თქვენს თავს რატომ მოხვდით აი ამ სიტუაციაში შეგიძლიათ აბსოლუტურად შეგიძლიათ დაადანაშაულოთ თქვენი თავი უბრალოდ უნდა ისაუბროთ თქვენს თავთან და სამყაროსთან უნდა დაამუშავოთ ეს ინფორმაცია და გაუშვათ თქვენგან მე ამას ყველაფერს გურძნობ და ვპატიობ ჩემ თავს და ვუშვებ ჩემგან მე ხო თავისუფალი ვარ აი ამ ცოდვებისგან მე თავისუფალი ვარ აი ამ ნაბიჯებისგან რამდენთაც მე ვაცნობიერებ თითოეულ ჩემ ცდარ ნაბიჯს ჩემთვის მიუღებელია დღეს აი ამ ჩემი გაგებით ჩემი გამოცდილებით და ჩემი სიბრძნით ჩემთვის დღეს აბსოლუტურად მიუღებელია ყოველი ჩემი გადადგმული აი ეს ჩემთვის მიუღებელი დღეს უკვე მიუღებელი ჩემი ნაბიჯები რომელიც დღეს უკვე მეჩვენება მე ძალიან როგორ გითხრათ თუ გინდათ სისაძაგლე დაუძახეთ თუ გინდათ საზიზღრობა დაუძახეთ რაც გინდათ მიუღებელი ძალიან მიუღებელ ნაბიჯებს ვგმობ და ვპატიობ ჩემ თავს რამდენადაც ცხოვრებამ მომიტანა ეს როლი და მე ნებით თუ უნებლიეთ გავხდი ამ როლის შემსრულებელი მიხვდით ხომ რასაც ვამბობ და თქვენ ჩანხართ აქ როგორც მაგი ადამიანი რომელსაც უჭირავს ხელთ აი ესეთი სხვადასხვა ბერკეტები ეს არის სიბრძნე ეს არის სიძლიერე რამდენადაც ჩვენ თითოეული განსაცდელი გვაძლიერებს სულიერად მენტალურად ხო და ყველამ ვიცით რომ აი ამა თუ იმ განსაცდელმა მართალია დაგვამარცხა მაგრამ თან გავიმარჯვეთ კიდევაც რაც არ კლავს ის გვაძლიერებს აი ეს დავიმახსოვროთ როგორ ხედავთ თქვენ აი ამ გაძლიერებულს უკვე ამ გაძლიერებულს როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენტარ ვნახოთ როგორ ხედავთ თქვენ აი ამ გაძლიერებულ ადამიანს თქვენი პიროვნება როგორ ჩანს აქ ჩანს ნახეთ ცარიელი არკანი სუფთა ფორმატი თქვენ ნებისმიერ ასაკში შეგიძლიათ ცხოვრება დაიწყოთ თავიდან ნებისმიერ ასაკში აქვს ადამიანს უფლება რა თავისუფალი ნება რომ მან თავიდან დაიწყოს ნაბიჯების გადადგმა და ცხოვრების აწყობა უბრალოდ თავარი არის ის რომ თქვენ აღარ იფიქროთ წარსულზე და რომ თქვენ სულ ახალი ხართ გესმით აი რაღაც ჩათვალეთ რომ მოხდა დაფორმატება თქვენი სულის და აი ეს ყველაფერი ის ბალასტი ის ფიქრები რაღაცა ნეგატივი ის ადამიანებიც რომლებმა დააბინძურეს თქვენი გონება რაღაც აი თავიანთი სისაძაგლი თავიანთი მოქცევები თავიანთი ლაპარაკით ეს უნდა გაუშვათ ეს არის ბალასტი და არის წარსულში უკვე ის წარსულშია თქვენგან წავიდა თქვენ ხართ ეხლა აწყოში და მხოლოდ მომავალია თქვენ წინაშე და ნახეთ რა მხელა რაღაცა რომ ეხლა უკვე თქვენზეა დამოკიდებული როცა ამხელა გამოცდილების პატრონი ხართ ამხელა გამოცდილება გაგიშვიათ წარსულში ეხლა უკვე შეგიძლიათ რომ თქვენი მომავალი თქვენ თვითონვე ააწყოთ თქვენ იყოთ თქვენი ცხოვრების რეჟისორი ადრე თუ თქვენ ცხოვრება თქვენ გათამაშებდათ ეხლა თქვენ უნდა ათამაშოთ თქვენი ცხოვრება თქვენი მომავალი დაწერეთ სცენარი ეს მინდა აი ეს ნაბიჯები უნდა გადავდგა აკეთეთ ის რაც გსურთ თქვენ აღარ ჩაიდენთ ცუდს თქვენ აღარ გადადგავთ ცუდ ნაბიჯს რომელმაც მოგიტანათ განსაცდელი რამდენადაც თქვენ უკვე დაბრძენებული ხართ თქვენ უკვე ნასწავლი გაქვთ სწორი ნაბიჯების გადადგმა რაღაცა გაქცევთ მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ბოროტი არ იღვიძებს ხო ბოროტი იღვიძებს კი დროდადრო პერიოდულად და ის ყოველთვის ეცდება ჩვენს შეცდენას ჩვენს მოტყუებას მაგრამ კი არის გართულებული როგორ არა ახლა ჩვენი მოტყუება ჩვენი შესომაში შეყვანა მაგრამ მაინც ფხიზლად უნდა ვიყოთ მაინც რომ შესომა არ დავუშვათ თორო ჩვენ უკვე
ai escamostilia de amen, vartu pro sensitiv urabim cu snobiarebi, rațu pro metat vat snobiere, am chens titol gadat mu nabits, mi tu pro vuahlov de bit samaros, mi tu pro vuahlov de bit sinatles, mi tu pro vuahlov de bit hmerz, ok, smit. Ai esari, zogi vergusnob stavi chadeniu nabitjeb, stavi chadeniu codwebs, vergusnob staseti adamiene biarien codoni. Am nevoie de isini matisuli arvitardeba. Art stilul pe numărul trom când vitardez matisuli. Nahot abat kveni momavali, rogor hedavst kvens momavals, ai amponze, am monanie bebis ponze, magra monanie bazat sa octavisi sazvari, moinaniet, gacno biret, gaușit carsuși, eho cu etkentavisu palihat, morcea. Ai, nahet amodis kidevats, tkvena gacli rebuli adamiani, roca igavit tsvari, am tsvris parashi, da. Ასხათაშორის გამორჩეული ბუნებით თქვენ დღეს პოულობთ თქვენს ნამდვილ სახეს და თავისუფლებას აძლევთ რომ იმოქმედოთ ისე როგორც გინდათ იმოქმედოთ ისე როგორც თქვენ თვლით საჭიროდ და თქვენ ამჯერად არ დაუშვებთ შეცდომას იმიტომ რომ აქ ჩანხართ აი ესე უკვე გაძლიერებული უკვე გამოფხიზლებული და უკვე ბევრ რამეზე თვალებ ახელილი, გესმით? ბევრ რამეზე აგეხილებათ თქვენ თვალი და გააცნობიერებთ რა ყოფილა თურმე ცუდი და რა არის კარგი. რა ყოფილა კარგი და რა არის ცუდი. აი რაღაც აი ესე. ნახოთ ახლა თქვენ და მომავალი. თქვენ და მომავალი როგორ იქნებით ერთად? თქვენ რაღაცა პერიოდი შეგიძლიათ საკუთარ თავს მისცეთ უფლება Nu răgază relaxii, si zarmatze, magram es holot droibiti. Moșobis sașualeba gactrom, da picrtet, răgază da isvenot, goneba da asvenot, da picrtet. Nahot șemne crahteba, ubraut es zedmet iarmogi videt, a es da sveneba. Imitoros si zarmatze arclungeps gonebas, a iacchan șemokme debitopa. Tkvenchanhart adamiani romelic. Romens bolos საკუთარ თავში აღმოაჩენს იმ რაღაცა რეზერვებს იმ პოტენციალს რაც გააჩნია მას ეს შეიძლება იყოს მუსიკა ხელოვნება ცეკვა ხატვა პოეზია ну რაც ბუნებამ გარგუნათ ზოგ შეიძლება გარეგნობა კონდეს ну რა ვიცი და იცით რა არის გამოიყენებთ ამ ყველაფერს როგორც შემოქმედება როგორც ხელოვნება Zogi ცეკვავს, zogi მღერის. Ნიჭი ადამიანებს მრავალნაირი აქვთ. Აი ჩემო კარგო, თქვენი მომავალი ჩანს აი ესეთი საინტერესო. Შეიძლება ითქვას რომ რომელი ასაკიც არ უნდა იყოს. Ჩანს აქ თქვენი როგორ გითხრათ? ყვავილობა, რომ თქვენ გამოამჟღავნეთ, გამოავლენთ თქვენ ნიჭს. Და როგორც არასდროს აი ახლა იქნებით ცნობილი, ცნობადი სახე, პოპულარული, სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ კარგად. Კარგად პოპულარული და საზოგადოებისთვის მისაღები. Აი ესეთი ჩანხართ. Აი ესეთი იყო ჩვენი ინფორმაცია. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მიყურეთ და მისმინეთ. Გაიშალა ოშო ძენ ტარო და ცოტა სხვა ტაროც. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაპეთ მოწონებაზე თითოეული თქვენი მოწონება აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის, ჩემთვისაც, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის, ტაროს ვისხოთ ამისთავად. ტაროს ძალიან უყვარს მადლიერების თქმა, ძალიან. Და კარგად მყუდრო ადგილ, ლამაზ ადგილზე შენახვა. აი ესე უყვარს. Იმიტომ რომ იცით რა არის ნივთებსაც აქვთ თავიანთი ბიოველი, ნივთებსაც აქვთ თავიანთი რაღაცა შეგრძნებები. Და მითუმეტეს ყოველ დღე ვატრიალებ ხელში და გადაეცემა მას ჩემგან ენერგიაც, სურვილიც და ასე შემდეგ, ასე რომ ჩემს ხელში ტარო არის უკვე როგორც გასულიერებული, ასე ვთქვათ, ხელსაწყო, ნივთი. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599577343. ვიმეორებ 599577343.
და ამირეკეთ დავი მესიჯეთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ და არო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.